გამარჯობა, ეს ჰეშთეგია სოციალური მედია პროექტი აჭარის საზოგადოებრივი მაუწყებლის ეთერში. ჩვენ კი მისი წამყვანები მარიამ ტაკიძე და მე ივანე ბაკურაძე ვართ. მოგესალმებით. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში COVID ვაქცინებთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან კითხვებსა და გავრცელებულ მითებზე ვისაუბრებთ თერაპევტ სოფიო ბერიძესთან, დავით ბრაგვაძესთან, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელთან კი მიმოვიხილავთ საქართველოს პოზიციონირებას საერთაშორისო არენაზე. გადაცემაში ასევე წარმოგიდგენთ ორ რეპორტაჟს, რომლებიც აბაშაში მოღვაწე მასწავლებლებსა და ფოთელ აბიტურიენტს შეეხება. აქვე შეგახსენებთ, შეგიძლიათ თვალი გვადევნოთ გადაცემის Facebook გვერდზე და მოგწეროთ ის თემები, რაც თქვენი აზრით უფრო მეტ ყურადღებას საჭიროებს. ახლა კი დავბრუნდეთ პირველ ჰეშტეგს. Პირველი ჰეშტეგის ფარგლებში COVID ვაქცინაციაზე უნდა ვისაუბროთ ექსპერტების აზრით. პანდემიის დასასრულებლად გლობალური ბრძოლის პროცესში გადამწყვეტი როლი ვაქცინაციის პროცესზეა დამოკიდებული. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის ამირან გამყრელიძის განცხადებით, ქვეყანაში მასობრივი ვაქცინაცია ივლისიდან დაიწყება და მოქალაქეებს ვაქცინების ფართო არჩევანი ექნებათ. ქვეყანაში ვაქცინაციის პროცესი მარტში დაიწყო. ამ ეტაპისთვის მოსახლეობის მხოლოდ 2.12% აცილი, მე ვგულისხმობ სრულ აცილს, ამ შემთხვევაში ორივე დოზის მოხმარებას. ხელმისაწვდომი ვაქცინა კი AstraZeneca 45 წელს ზემოთ მოქალაქეებისთვის და Sinovac-ი ძირითადი მარაგი მეორე დოზებისთვის. ვაქცინასთან დაკავშირებით ბოლო თვეების განმავლობაში არაერთი მითი თუ სრული ინფორმაცია გავრცელებულა. მოქალაქეებს ჰქონიათ შემთხვევები, როდესაც ვაქცინაზე მისვლები ექიმებს უკან გამოუბრუნებიათ. სწორედ ამ თემაზე გავაგზავნებთ საუბარს ჩვენ შემდეგ სტუმართან, თერაპევტთან, ჰეპატოლოგთან სოფიო ბერიძესთან ერთად, რომელიც ჩვენ პირდაპირ ეთერში გვირთდება. ივანე, მანამდე კი შეგვიძლია რომ ძალიან იმის აღნიშნვა, რომ ძალიან ბევრი საკითხი, ძალიან ბევრი თეორია თუ მოქალაქეების გამოცდილება დაგროვდა კონკრეტულად ვაქცინაციის პროცესთან დაკავშირებით. ხშირად შეიძლება ბუნებრივი იყოს გარკვეული შიშები წინასწარ განწყობებით, თუმცა ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და გადამწყვეტია, რომ იყოს შესაბამისი სწორი ინფორმაცია თუ როგორ რა შემთხვევებში უნდა ავიცრათ, გავიკეთოთ ვაქცინა და რა არის იმ მითების საპირწონე, რაც არის ამ ეტაპზე გავრცელებული ხმა. დიახ, მარე მართალი ხარ, აბსოლუტურად. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი ასევე არის კონკრეტულ შეკითხვებზე კონკრეტული პასუხი, რომელიც დღეს ნაკლება და ძირითადად მაყურებელი, ვინც თქვენ ახლა გვიყურებთ, ინტერნეტში ზღვა ინფორმაცია ვრცელდება, რომელსაც რა თქმა უნდა გადამოწმება სჭირდება სპეციალისტებთან და ამის შემდეგ უკვე კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება, თუმცა თქვათ ამ ინფორმაციის ხელმისაწვდომობაც პრობლემურია, მე ვსაუბრობ იმ ინფორმაციაზე, რომელიც კონკრეტულად იქნება თითოეულ მოქალაქეზე მორგებული. ჩვენ ვიცით, რომ თითოეულ ჩვენ გვაქვს, თქვათ, განსხვავებული ორგანიზმი გვაქვს და შესაბამისად ერთი მაგალითის, თქვათ, რეპრეზენტაცია ამ შემთხვევაში გავრცელება სხვებზე და ამ არერთ ადამიანზე არ იქნება სწორი, ამიტომ დეტალური კვლევა ყოველთვის საჭიროა. თუმცა ივანე არის კონკრეტული და ხშირად გამოვლილი მსგავსი ისტორიები, სწორედ ეს ისტორიები მიმოვიხილოთ ჩვენ სტუმართან ერთად, სოფიო ბერიძე, თერაპევტი, ჰეპათოლოგი გვიერთდება. მოგესალმებით, ქალბატონო სოფიო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საღამოშვიდობისა, მადლობა კიდევ ერთხელ. მოგესალმებით. ქალბატონო სოფიო, მადლობა მოწვევისთვის. უნდა დავიწყოთ ერთ-ერთი ყველაზე ხშირად, ასე ვთქვათ, წაკითხვადი და გავრცელებული მოსაზრებით, როდესაც მოქალაქეებს, რომელთაც სურთ ვაქცინაცია, ან მათი სურვილით იკეთებენ წინასწარ გამოკვლევებს, კონკრეტულ ანალიზებს, ან ხშირად ამცრელი ექიმის რეკომენდაციით, რომლებიც ითხოვენ ასევე კონკრეტულ გამოკვლევებს, მიდიან ვაქცინის დღეს, ხშირად შეიძლება უკანაც დაბრუნდნენ, გამობრუნდნენ. თქვენი ფასებით რამდენად არის საჭირო კონკრეტულად კონკრეტული ანალიზების შემოწმება, გამოკვლევების გაკეთება, ასე ვთქვათ, წინასწარ. მაგასამებით კიდევ ერთხელ და პირველ რიგში მადლობა იმ მოქალაქეებს, რომელთაც სურთ ვაქცინის გაკეთება. მას შემდგომ, რაც პირველი ვაქცინა გამოვიდა, მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ნებისმიერი ქმედება, რომელიც ხელს უშლის ვაქცინაციის პროცესს კონკრეტული ინდივიდის, სახელმწიფოს და სხვადასხვა პირის მიერ, არის დანაშაული, იმიტომ რომ ვაქცინაცია არის ერთადერთი სწორი გზა პანდემიის დასამარცხებლად. შესაბამისად, ჩვენ ზუსტად უნდა გვესმოდეს, რომ ვაქცინაციის წინ გარკვეული ლაბორატორიული ტესტების ჩატარება ერთის მხრივ შესაძლებელია ამ კონკრეტული ინდივიდისთვის დიდი ხნის არ ჩატარებული ტესტების და გამოკვლევების გარეშე ვინც არ იყოს კარგი, მაგრამ მეორეს მხრივ მიღებული შედეგებში გარკვეული ცდომები
ან მომატებული მაჩვენებლები შესაძლებელია გახდეს მიზეზი ვაქცინაციის გადადების, რაც არ არის სწორი. შესაბამისად, ვაქცინაცია დაგეგმეთ ყოველგვარი ზედმეტი კვლევების გარეშე, იმიტომ რომ მიღებული მონაცემებში მომატებული ცერეაქტიული ცილა, დედიმერი ან კონკრეტულად რომელიმე მაჩვენებელი არის ხშირად კითხვის ნიშნის ქვეშ დასმული საკითხი, არ ვიცით ამას რა უყოთ, მივიღეთ მომატებული მაჩვენებელი და არ ვიცით ამას რა უყოთ. Და ყველაზე ხშირად ეს ხდება მიზეზი ვაქცინაციის გადადების. შესაბამისად, არ გადადოთ ვაქცინაცია ამ მიზეზით, თუ თავს გრძნობთ კარგად, თუ არ გაქვთ რაიმე მწვავე ტიპის გამოვლინებები, ვაქცინაცია ჩაიტარეთ დაუყოვნებლივ. დიახ, სოფი, ჩვენ ერთგვარი სწრაფი შეკითხვებიც გვექნება, ამიტომ ძალიან ბევრი კითხვა დაგროვდა ვაქცინაციასთან დაკავშირებით და გვინდა მაქსიმალურად, თქვათ, მოქალაქეების კითხვებს კომპეტენტური პასუხი გაეცეს. ერთ-ერთი, თქვათ, გადაცემის დაწყებამდე ჩვენ ინფორმაცია მივიღეთ ერთი მოქალაქისგან, რომელიც შეეხებოდა შემდეგ სიტუაციას, მოკლედ გეტყვით. მივიდა მოკლედ მოქალაქემ აცრის გასაკეთებლად, ოღონდ არ ქონდა არაფერი ნაჭამი, მშიერი იყო, სრულად გაიკეთა ვაქცინა, შემდეგ წნევა დაუვარდა და თავი ოდნავ შეუძლოთ იქცა. აი ამ შემთხვევაში კითხვა არის, შემდგომში თქვათ, რა კავშირი აქვს ამ შემთხვევაში თქვათ უჭმელობას და შემდეგ უკვე ვაქცინაციის პროცესს და ამ ადამიანს შაბათს უწევს მოკლედ გააკეთება შემდეგი დოზის და თქვათ რას ურჩევდით ამ საკითხთან დაკავშირებით. შევეცდები მოკლედ გიპასუხოთ ამ მოქალაქეს და ყველა დანარჩენს. უჭმელობა და სითხის მიუღებლობა ისედაც შეიძლება გახდეს ადამიანის ცუდად შექმნის, ან ცუდად თვითშეგრძნების, ცუდი თვითშეგრძნების მიზეზი. ამიტომაც ვაქცინაციისთვის, ისე როგორც ნებისმიერი სხვა პროცედურის წინ, სასურველია მიიღოთ საკვები და მიიღოთ რაც თავარია ბევრი სითხე. ეს არ უკავშირდება ვაქცინაციას და ამ ადამიანს შეეძლო იგივე შეგრძნება ქონდა ვაქცინაციის გარეშეც. მიუხედავად ზაფხულია, ბევრ სითხეს ვკარგავთ გადაადგილებისას, გარემოს მაღალი ტემპერატურა უწყობს ხელს სითხის კარგვას, შესაბამისად მაქსიმალურად ვეცადოთ, რომ ვიყოთ ჰიდრატირებული, ანუ მივიღოთ ბევრი სითხე ვაქცინაციით და მის გარეშე. დიახ, ქალბატონო. ამ ადამიანს სურვილად უსაფრთხოდ შეუძლია მივიდეს და აიცრას შაბათს. დიახ, ქალბატონო სოფიო, ასე ვაქცინის გაკეთებამდე მოქალაქეები აგრეთვე ინტერესდებიან მაღალი არტერიული წნევის საკითხით. ხშირად არის მოცემულობა, როდესაც ადგილზე კონკრეტული რეკომენდაცია თუ რა შემოწმებები უნდა გაიარონ მოქალაქეებმა. ერთ-ერთი არის სწორედ არტერიული წნევის შემოწმება და იმ შემთხვევაში თუ აქვს მაღალი, ბუნებრივია კონკრეტულ შემთხვევებში ეს შეიძლება იყოს ემოციურ მდგომარეობასთან დაკავშირებული, მაგრამ სხვა შემთხვევები ში ეს შეიძლება იყოს შემაშინებელი მოქალაქისთვის. აი რა კავშირი შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში საინტერესოა ვაქცინაციის პროცესთან და მაღალ არტერიულ წნევასთან? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირად დასმული კითხვა, ამიტომაც მინდა ისევ ხაზგასმით გიპასუხოთ. საინტერესო მიგნება, რომ უმეტესად მისულ ვაქცინაციაზე მისულ პაციენტებს აღნიშნავთ მაღალი არტერიული წნევა. ეს შეიძლება ნიშნავდეს ერთ მნიშვნელოვან რამეს: ჩვენ არ ვიკონტროლებთ არტერიულ წნევას. ემოციური ფონის გამო შესაძლებელია მოიმატოს არტერიული წნევის მაჩვენებელმა 10-15-20 ერთეულით, მაგრამ ის ციფრები, რომლებიც ხშირად სახელდება, მიუთითებს, რომ თქვენ ვაქცინაციის გარეშეც ქონდათ მაღალი არტერიული წნევა, უბრალოდ ამას არ იკონტროლებდით. და მინდა გითხრათ ასევე, რომ ჩვენი ქვეყანა არაგადამდები დაავადებებით და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების გამოწვეული სიკვდილობის გამო ისედაც წამყვან ადგილზეა, ამიტომ ზუსტად ვაქცინაციის თემამ კიდევ ერთხელ დაგვაფიქროს და იქ აღმოჩენილმა წნევამ რუტინულად, რომ ჩვენ უნდა მოვახდინოთ პირველადი პრევენცია, ხშირად გავიზომოთ წნევა ვაქცინის გარეშეც, მოვერიდოთ მარილს, ჭარბწონას, ქოლესტერინის შემცველ საკვებს და ზოგადად კიდევ ერთხელ ძალიან ხაზგასმით მეტი ყურადღება დაუთმოთ ცხოვრების ჯანსაღწეს. ეს ეხება ვაქცინაციის გარეშეც ჩვენს ყოველდღიურ ცხოვრებას და ჯანმრთელობას. დიახ, სოფიო, ერთ-ერთი საკითხი კიდევ, რომელიც ასევე ყველაზე აქტიურად მუსირებდა საზოგადოებაში, ეს იყო ანაფილაქსიურ შოკთან დაკავშირებული საკითხები. ჩვენ ვიცით, როდესაც ვაქცინაცია დაიწყო, თქვათ, იყო პრეცედენტი, როდესაც ანაფილაქსიური შოკიც დაფიქსირდა და ასევე არის საკითხი ისიც, რომ უკვე ამ ანაფილაქსიური შოკის გამოვლენის შესახებაც დაიწყო საუბარი, თუ რა კავშირში იყოს ის ვაქცინაციასთან და უშუალოდ თუ დადგებოდა ეს შემთხვევა, ამ პროცესის მართვა რამდენად ადეკვატურად, სწრაფად და გეგმაზომიერად მიმდინარეობდა. აი ამ საკითხებს გვაინტერესებს, თქვათ, თქვენი მოსაზრება, რა კავშირშია, თქვათ, ანაფილაქსიური შოკი ვაქცინაციასთან და როგორ უნდა იმართოს ეს პროცესი ისე, რომ ამ შემთხვევაში თქვათ ლეტალურობა შემცირდეს მინიმუმამდე.
მოვიხსნით ჩემი ხმა ხალხმისთვის და საკმაოდ სენსიტიურ თემას შევეხეთ და მინდა მადლობა გადავხადოთ ჩვენს მოსახლეობას მიუხედავად ესეთი წარუმატებელი დასაწყისისა ვაქცინაციის პროცესის და კიდევ ერთხელ გამოთქვა მწუხარება ჩვენი კოლეგის გარდაცვალების გამო ძალიან მძიმე და სენსიტიური თემაა და ჩვენ ყველანი პრაქტიკულად ამ ბოლო პერიოდში თავს ვარიდებთ ამ თემაზე საუბარს მაგრამ აქაც მინდა მკაფიო ვიყო ჩემს მოსაზრებაში რომ ანაფილაქსი ჩვენი კოლეგის გარდაცვალების მიზეზი გახდა არა ვაქცინა კონკრეტულად არამედ ანაფილაქსიური შოკის არასათანადო არაჯეროვანი შესაძლებელია დასნა ჯერ არ დადებულა მართვა იმიტომ რომ სტაციონარულ დაწესებულებაში თუნდაც ამბულატორულ დაწესებულებაში განვითარებული ანაფილაქსიური რეაქცია უმრავლეს შემთხვევაში არ წარმოადგენს არის სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა მაგრამ სათანადო მართვის შემთხვევაში ის არ უნდა სრულდებოდეს ლეტალური გამოსავლით ზოგადად ვაქცინაციის გარეშეც ანაფილაქსიური შოკის განვითარების შესაძლებლობა არსებობს ყველა მიღებული მედიკამენტის შემდეგ ყველა გაკეთებული ინექციის შემდეგაც მოსალოდნელია რომ განვითარდეს ანაფილაქსიური რეაქცია და ამან უნდა გვასწავლოს არა ის რომ ვაქცინაზე თქვა თუ არის არამედ უნდა გვასწავლოს ის რომ განვითარებული ანაფილაქსიური რეაქციის ამოცნობა უნდა შეძლოს ყველა სამედიცინო პირმა და ზოგადად ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გავამახვილოთ ყურადღება სიცოცხლის საშიში მდგომარეობების ადეკვატურ სწორ და დროულ მართვაზე გადაუდებელი დახმარების ბრიგადების ეგრეთ წოდებული სასწრაფო დახმარების ბრიგადების გადამზადებაზე განსაკუთრებით რეგიონებში და არა იმაზე რომ კონკრეტული შემთხვევის შემდგომ პოსტფაქტუმ ანუ გარკვეული ცუდი ფაქტის დადგომის შემდგომ ყურადღება გავამახვილოთ მხოლოდ ამ მნიშვნელოვან პროცესზე ექიმების გადამზადება არა მხოლოდ ექიმების არამედ მინდა გითხრათ მოსახლეობის ყველა წარმომადგენელმა უნდა იცოდეს პირველადი დახმარების გაწევა და ეს განსაკუთრებით გვევალება ექიმებს სათანადო სამედიცინო დახმარების პირობებში ანაფილაქსიური შოკი არ წარმოადგენს სიცოცხლის შემდგომარეობას მაგრამ ის მართვადია და შესაძლებელია მისი გამოყენება ლეტალური გამოსავლის გარეშე ამან ვაქცინაციაზე არ უნდა იმოქმედოს და მადლობა ყველას ვინც მიუხედავად ამ ფაქტისა გააგრძელა პროცესი და ვაქცინაციაში ჩაერთო ქალბატონ სოფიო, ასევე საინტერესოა, როდესაც ვსაუბრობთ თანხლები ქრონიკული დაავადების მქონე მოქალაქეებზე, კონკრეტულად ამ ადამიანებმა რა უნდა გაითვალისწინონ ვაქცინაციის პროცესში და განსაკუთრებით ჯანმრთელობის როგორი მდგომარეობა არის საყურადღებო, რა შემთხვევებში შეიძლება მოხდეს ვაქცინაციისგან თავის შეკავება. ასევე ხაზგასმით მინდა მივმართო ყველას და გითხრათ განსაკუთრებით პირველ რიგში ჩემს კოლეგებს რომლებიც ამა თუ იმ ქრონიკული დაავადების გამო თავს იკავებენ პაციენტებისთვის ვაქცინაციის რეკომენდაციების მიცემისგან ქრონიკული დაავადებები და სხვადასხვა სამედიცინო მდგომარეობები არა თუ უჩვენება არამედ გახლავთ პირდაპირ ჩვენება იმისა რომ გავიკეთოთ ვაქცინაცია სწორედ მაღალი რისკის პაციენტები გახლავთ გულისუკმარისობის ბრონქული ასთმის ფილტვის ქრონიკული ობსტრუქციული დაავადების ციროზის და სხვადასხვა იმუნიტეტის სისუსტის მქონე ადამიანები ასე ეგრეთ წოდებული და სწორედ ისინი უნდა იყვნენ მოწინავე ხაზზე ვაქცინაციის გაკეთების პროცესში თუ ეს მდგომარეობა ქრონიკულია და რა თქმა უნდა არ არის მწვავე შესაბამისად ყველა კოლეგას მოუწოდებ ასეთი მდგომარეობის მქონე თავისი პაციენტები რაც შეიძლება დროულად და სწრაფად გადაამისამართონ ვაქცინაციაზე ერთადერთი დადასტურებული უკუჩვენება როდესაც ვაქცინა არ უნდა გავიკეთოთ გახლავთ პირველ დოზაზე ძიმე ანაფილაქსიური რეაქციის განვითარება. ნახეთ, ერთადერთი დადასტურებული უკუჩვენება ყველა სხვა შემთხვევაში ქრონიკული დაავადებები და თანხლები დაავადებები პირიქით გახლავთ არა უკუჩვენება, არამედ ჩვენება ვაქცინაციის ჩატარების. სოფიო, ერთ-ერთი მოდი ახლა გადავდეთ იმ საკითხზე, რომელიც ასევე ვრცელდება, თქვა ეგრეთ წოდებული გამონათქვამების სახით, აი მაგალითად მეც პირადად ხშირად გამიგონია, მე გადატანილი მაქვს COVID-19 და მოკლედ ვაქცინის გაკეთება არ არის ავადებული, უკვე გამომუშავებული მექნება ანტისხეულები, რა ასეთყოდით იმ მოქალაქეებს, რომლებიც ასე ფიქრობენ და აი ამ ინფორმაციას ავრცელებენ. წინა მითებისგან რაც ჩვენ ვისაუბრეთ და ასეთი მავნე გავრცელებული ინფორმაციების განსხვავებით ის რომ გადატანდა ადამიანებს COVID გადატანო პირებს უმშავდებათ იმუნიტეტი პრინციპში მითს არ მიეკუთვნება დიახ გადატანილი COVID გადატანის შემდგომ და შესაძლოა მთელი ცხოვრების მანძილზე ადამიანს ჰქონდეს იმუნიტეტი თუმცა ყველა წამყვანი ორგანიზაცია მათ შორის ამერიკის CDC, WHO გვაძლევს რეკომენდაციას რომ მოსახლეობის სრული იმუნური სინქრონიზაციის მიზნით ნახეთ სრული იმუნური სინქრონიზაციის ყველა ერთიანად სათანადო პასუხისთვის იმუნური პასუხისთვის რეკომენდაბულია გადატანილებშიც ვაქცინაცია ჯერ კიდევ განიხილება ორი დოზა თუ ერთი დოზა ჯერ ისევ ჩვენს ქვეყანაში რეგულაცია მოიცავს ორ დოზას თუ შეიძლება რეგულაცია ცხადია მიუყვებით ამას
თუმცა დღესდღეობით რევაქცინაციის შემთხვევები, რეინფიცირების შემთხვევები, რაც საქართველოს ფიქსირდება და მინდა გითხრათ, რომ პრაქტიკულად მსოფლიო რეკორდები მოხსენით ამ პროცენტული მაჩვენებლით, უკავშირდება პირველ ჯერზე არასათანადო გაუმართავ ტესტირებას და ტესტირების პასუხებს და შესაბამისად ეს არის არა რეალური რეინფიცირება, არამედ პირველი ინფიცირების შემთხვევები. სწორედ ასეთი შემთხვევები როარ გამოგვეპაროს და პირველ ჯერზე სრულ ინფორმაცია არ ქონდეს იმის შესახებ, რომ კოვიდი გადავიტანეთ, და მივახციოთ სრულ იმუნურ სინქრონიზაციას, დღესდღეობით მოწოდებულია, რომ ყველა გაეტანე პირიც აიცრას, მეც გადავიტანე კოვიდი, მაგრამ მეც ჩავიწერე ვაქცინაცია. ქალბატონ სოფიო, ასევე საინტერესოა, რა კავშირი იკვეთება კონკრეტულად ორსულობას, ძუძუთი კვებას და მენსტრუალურ ციკლს შორის. ამ შემთხვევაში რა რეალობაა და რა პრაქტიკაა, როგორც ქვეყანაში, ასევე საზღვარგარეთ, ხდება თუ არა ამ პროცესების პარალელურად ვაქცინისგან თავის შეკავება, თუ პირიქით არ არის ეს, ასე ვთქვათ, წინაღობა ვაქცინაციისთვისგან. ძალიან მნიშვნელოვან თემას შევახეთ, იმიტომ რომ საერთოდ ძალიან რთულია ნებისმიერ პირს თამამად მოუწოდა რაიმე ტიპის სამედიცინო ჩარევისკენ და ვაქცინაცია გახოთ სამედიცინო ჩარევა. ჩვენ თამამები ვართ იმიტომ, რომ ვაქცინის არ გაკეთება უფრო დიდი რისკია, ვიდრე ვაქცინის გაკეთება. ამ სწორედ ამ რისკის არგებლის შეფასებით უნდა მოხდეს ორსული ქალების და მეძუძური დედების ვაქცინაცია. თუმცა CDC-ის მონაცემებით, რომლებიც ითვლება CDC-სა და WHO-ს რეკომენდაციით, ხდება ორსულებით და მეძუძური დედებით უნდა ვაქცინირდნენ და დღესდღეობით 15650 დაახლოებით ქალია ვაქცინირებული ორსული ქალი და მონაცემები, რომლებიც გამოქვეყნდა სულ გუშინ საღამოს New England Journal-ში, ერთ-ერთი პოპულარული და მაღალი სანდოობის სამედიცინო პუბლიკაციაში, აჩვენებს, რომ განსხვავება არავაქცინირებულ და ვაქცინირებულ ორსულებს შორის გამოსავლის სპონტანური აბორტების და სხვა გართულების თვალსაზრისით არ იკვეთება. შესაბამისად, რეკომენდაციები არის ორსულ ქალთა და მეძუძურ დედათა ვაქცინაციაზე, თუმცა ამ შემთხვევაში კონკრეტულად მიუთითებთ, რომ გადაწყვეტება უნდა მიიღოს კონკრეტულ შემთხვევაში მკურნალმა ექიმმა, მიან გინეკოლოგმა და ოჯახის ექიმმა. იახ, სოფიო, ერთ-ერთი საკითხი კიდევ არის კავშირი რეპროდუქციულ ჯანმრთელობასა და ამ შემთხვევაში ვაქცინაციას შორის, ხო? ძალიან ბევრი კითხვა ისმის და მოსაზრებაც, რომ ესენი რაღაც კავშირშია, ვაქცინა უარყოფითად მოქმედებს რეპროდუქციულ სისტემაზე და ასე შემდეგ. ამ ადამიანებს რას ვეთყოდით, მართლაც მოქმედებს თუ არა, თუ ერთი მხრივ კვერცხუჯრედის, ხოლო მეორე მხრივ სპერმატოზოიდის ამ შემთხვევაში ხარისხზე და ასევე ჩასახვის საკითხებზეც. ზოგადად ყველაზე საყვარელი თემა ანტივაქსერებისთვის, იმიტომ რომ იცით, ყველა ადამიანისთვის ძალიან მგრძნობიარე თემაა რეპროდუქციული ჯანმრთელობა და მისი მომავალი ცხადია. შესაბამისად, ყველაზე მეტი სიფრთხილით უნდა მოვიკიდოთ ამ საკითხს. ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, მე თუ თქვენ მკითხავთ და მომთხოვთ პასუხისმგებლობის აღებას წლების შემდგომ რეპროდუქციული ვაქცინის რეპროდუქციულ ჯანმრთელობაზე გავლენა და თუმცა დღესდღეობით თამამად შემიძლია გითხრათ, რომ არანაირი სამეცნიერო მტკიცებულება COVID-19 ვაქცინასა და რეპროდუქციულ გაუარესებულ ჯანმრთელობას შორის არ არის გამოვლენილი. შესაბამისად, ის რაც სამეცნიერო თვალსაზრისით არ დადასტურებულა, ვერც ამაზე შეგვიძლია ვიმსჯელოთ როგორც უსაფრთხოზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, შეუძლებელია გავთვალოთ ვაქცინაციის შორეული ეფექტები იმ დროის გასვლის გარეშე, რაც როც უნდა გავიდეს ამ ეფექტების გამოსავლენად, თუმცა დღეს არსებული მრავალმხრივი კვლევებით ეს კავშირი რეპროდუქციულ ჯანმრთელობის დაზიანებასა და ვაქცინაციის COVID-19 ვაქცინაციის შორის არ არის გამოვლენილი. დიახ, ქალბატონ სოფიო, ასევე მოსაზრება მსგავსი, რომ თუ ვიკეთებ ვაქცინას და ვირუსი მაინც შეიძლება დამემართოს, მაშინ რატომ ვიკეთებ? ამ კითხვაზე რას უპასუხებდით მოქალაქეებს? ძალიან მარტივი და სწრაფი პასუხი მაქვს. ვაქცინაციის გაკეთება, დიახ, არ ვაქცინის ჩატარება, ვაქცინის გაკეთება არ გიცავთ ინფიცირებისგან, მაგრამ გიცავთ საავადმყოფოში მოხვედრისა და სიკვდილისგან. ეს ცოტა არ არის. ის რომ თქვენ ვაქცინაციის შემდგომ არ მოხვდებით საავადმყოფოში, არ გეჭირებათ ნიღაბი ხელში დღეობით და თვეობით და შესაძლოა თვეობით და კიდევ უკეთესი რომ არ დასრულდება ეს ყველაფერი ლეტალური გამოსავლით, ანუ გარდაცვალებით, უკვე ძალიან ბევრია იმის მტკიცებისთვის და მე მჯერა რომ ჩვენ საღაც შევხედავთ ამას და ავწონეთ ერთ მხარეს
COVID ვაქცინის საფრთხეებს და მასთან დაკავშირებულ შიშებს და მეორეს მხარეს თავად COVID-ით განვითარებულ ზიანს და რა თქმა უნდა ყველაზე ცუდი რაც არის ლეტალურ გამოსავალს. შესაბამისად კიდევ ერთხელ ვამბობ, ვაქცინებს აქვს სხვადასხვა პროფილი უსაფრთხოების და ეფექტურობის თვალსაზრისით ზოგი ნაკლებია, ზოგი მეტი, მაგრამ ყველა აკრედიტებული, ყველა აღიარებული ვაქცინაცია გვიცავს სიკვდილისგან 100%-ით. ეს ძალიან ბევრია. შესაბამისად, მე მგონი ამ კითხვები ამ მიმართულებით უკვე აღარ უნდა არსებობდეს. Dear Sophia, თქვენს ბოლო ორ შეკითხვას დაგისვამთ და ამ შემთხვევაში უკვე შემდეგ ჰეშთეგზე გადავალთ. ვაქცინირებული ადამიანები, ვისაც აქვს სრულად ვაქცინა ჩატარებული, ამ შემთხვევაში არიან თუ არა გადამდები იმ შემთხვევაში თუ დაემართებათ COVID-ი, აი ამაზე რას გვეტყოდით? Dear, სწორედ ამიტომ გვაქვს მოწოდება, რომ ვაქცინაციის შემდგომაც ნიღბის დარება გავაგრძელოთ და სოციალური დისტანცია, რასაც ზოგი აგრესიით ხვდება და მე მესმის ჩვენ ძალიან დავიღალეთ ამ დისტანციით და ნიღბებით. თუმცა თუ ყველანი ვიქნებით ვაქცინირებული და თქვენ დარწმუნებული ხართ, რომ თქვენის თანაც მიდიხართ ოჯახში, სტუმრად, საზოგადოებაში ყველა ვაქცინირებულია, დიახ, შეგიძლიათ თავისუფლად მოიხსნათ მიღაბი, იმიტომ რომ ვერავის ვერ გადასცემთ. თუმცა თუ თქვენ იმყოფებით იმ გარემოში, სადაც ძირითადად არიან არავაქცინირებული ადამიანები და სამწუხაროდ დღესდღეობით ამ გარემოში ვიმყოფებით, ვაქცინაციის შემდგომ თქვენ შესაძლოა გახდეთ გადამდებლობის წყარო, ამიტომაც ისევ უნდა გააგრძელოთ სოციალური, რა თქმა უნდა, შემცირებული რისკებით, მაგრამ მაინც და შესაბამისად უნდა გააგრძელოთ სოციალური დისტანციის, სანიტარული ჰიგიენური ნორმების და ნიღბის ტარების ტარება. ქალბატონ სოფიო, მოქალაქეებს ასევე აინტერესებთ, შეუძლიათ თუ არა ვაქცინირება იმ შემთხვევაში, თუ კი ანტიბიოტიკს ღებულობენ, თუ არის გარკვეული კვლევები ამ მიმართულებით, ამ საკითხთან დაკავშირებით? ამაზე პასუხია არა კავშირი ანტიბიოტიკსა და ვაქცინას შორის, რომელიც არ არსებობს. არამედ ის თუ რატომ ღებულობს პირი ანტიბიოტიკს, ესე იგი მას აქვს კონკრეტული მწვავე ინფექცია. ანტიბიოტიკი სხვა შემთხვევაში არ ინიშნება. ნახეთ, კავშირი არა ვაქცინასა და ანტიბიოტიკს შორის, არამედ იმ მდგომარეობასა და ვაქცინაციას შორის, რის გამოც ანტიბიოტიკი დაინიშნა. მე ვიტოვებ იმეც, რომ ანტიბიოტიკები ამ პირებს ტყუილად არ აქვთ დანიშნული. თუ ტყუილად არ აქვთ დანიშნული, მათ აქვთ ესე იგი მწვავე ინფექცია, ბაქტერიული, და მწვავე ბაქტერიული ინფექციის შემთხვევაში, რომ ვაქცინაციაზეა საუბარი, ჯერ უნდა მორჩეს მწვავე ინფექცია, კიდევ ერთხელ ნებისმიერი მწვავე მდგომარეობის დროს ვაქცინაციის არ კეთდება, შესაბამისად ამის შემდგომ უკვე შეგვიძლია უსაფრთხო ვაქცინაცია. და ბოლო კითხვაც, ვაქცინა ძალიან მალე შეიქმნა, ადრე ვაქცინის შექმნას 50 წლების ჭირდებოდა, ესე მალე როგორ მოახერხესო? ესეთით მე პირადად ბევრჯერ წამეკითხავს თუ მომისმენია, აი ამ შემთხვევაში ამას რას უპასუხობთ? დიახ, ესეც ანტივაქცერების ერთ-ერთი ძლავრი არგუმენტი იყო. თქვენ წარმოიდგინეთ, როგორ იმუშავა მთელმა სოფლიომ და მსოფლიო საზოგადოების რა ინტელექტუალური და მატერიალური რესურსი ჩაიდო COVID ვაქცინის შექმნაზე. ცხადია, ამ გარემოების გათვალისწინებით, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არსებობდა და ყველა ერთად უნდა მობილიზებულიყო COVID ვაქცინის შექმნისათვის, შეიქმნა სწორედ ამ დროში ეს ვაქცინა და ეს არანაირად ჩვილს არ აყენებს მის უსაფრთხოებას და ეფექტურობას. შესაბამისად, ესეც მცდარი გახლავთ, ვაქცინას სწრაფად იმიტომ შეიქმნა, რომ იყო სწრაფი და გადაუდებელი მოთხოვნა ამ ვაქცინის შექმნის და იყო უზარმაზარი მატერიალური და ადამიანური ინტელექტუალური რესურსი ჩადებული ვაქცინის შექმნისთვის. შესაბამისად, ის არის უსაფრთხო და ეფექტური და ეს არის პანდემიის დასრულების ერთადერთი სწორი გზა. დიდი მადლობა, ქალბატონო სოფიო, რომ იყავით ჩვენი სტუმარი და პასუხობდით ამ ძალიან მნიშვნელოვან კითხვებს, როგორც თქვენ აღნიშნეთ და როგორც არის ეს ძირითადი აზრი დაფიქსირებული, სწორედ ვაქცინაცია არის შესაძლოა იყოს პანდემიის დასრულების გზა. კიდევ ერთხელ მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ და მარიამ ჩვენ შემდეგ ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ. თუმცა მანამდე ასევე აღვნიშნოთ, რომ ივლისში, როდესაც იგეგმება მასობრივი ვაქცინაციის პროცესი, იმედი ვიქონიათ, რომ არ გადაიდება უფრო ხანგრძლივი პროცესი, არ დასჭირდება ვაქცინების მობილიზებას და ეს პროცესიც დროული და უფრო მეტად ორგანიზებული იქნება. მოთხოვნას მიწოდებით უპასუხოთ, შეიძლება ასეც ითქვას. დიახ, ვაგრძელებთ გადაცემას ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიით, რომელიც ტერესა გალასტიანს ფოთელ აბიტურიენტს შეეხება. ტერესამ სულ ახლახანს დაასრულა სკოლა და
და ეროვნული გამოცდების სამზადისშია მისი სასკოლო ცხოვრება, ბევრი სხვა მოსწავლისგან რადიკალურად განსხვავდებოდა და დღემდე განსხვავდება. ტერესა უიშვიათესი დიაგნოზის წინაშე სწორედ ამ პერიოდში აღმოჩნდა. მრავალი სირთულის, ბარიერის, წინაღობისა და სტიგმის წინააღმდეგ ბრძოლა მას მოულოდნელად მაშინ მოუხდა, როდესაც სმენასთან დაკავშირებით პირველი პრობლემები იგრძნო, თანატოლებთან ურთიერთობის გაფუჭებას ზოგადი გაუცხოებაც მოყვა. თუმცა ტერესა ახლა ცხოვრებას თავიდან სწავლობს და მზადაა, რომ ადამიანების მხარდაჭერით თავდაუზოგავად იბრძოლოს. ტერესა გასტიანი, 18 წლის. ქალაქი ფოთიდან. ჩემი ოჯახი ძალიან პატარაა. დედა, მე და ჩემი უმცროსი ძმა. ასევე ვარ ოთხი კატის დედა, რომლებსაც ფაქტია, არც ისე უყვარან. 2014 წლის დეკემბრის ბოლოსკენ შემჩნია, რომ ჩემი სმენა რაღაცნაირად შეიცვალა. როდესაც ადამიანები რაღაცას მეუბნებოდნენ, დაბნეული ვიყავი და კითხვებს უმოვიროდი რამე ხარ მეთქი. ვეღარც ტელეფონზე საუბრობდი, ვეღარც მუსიკების ტექსტებს ვარჩევდი და ვერც ფილმებს. ნაწილობრივ არც მსურდა ამის დაჟარება, რადგან რთული ეგრე ყოფნა, რომ ერთ დღეს გესმის ჩვეულებრივ ცხოვრება და მეორე დღეს რაღაც ყინამალა ხდება და აღარ გესმის ადამიანების საუბრის გაკვეთილების მოსმენას. ვეღარ ვახერხებდი და მithumetes კლასელებთან ურთიერთობას ესვეა. როდესაც კლასელი მასეთვის გაიაზრს, რომ ქონდეს მის პრობლემა, დაიწყო შემი დაბუნინგება. დაახლოებით მეშვიდე კლასიდან მეორე კლასამდე ეს იყო ჩვენთვის ზედმეტად რთული პერიოდი. როდესაც ფიქრობდი, რომ ამ სამყაროში ვიყავი ზედმეტი ადამიანი, რომ აზრი არ ქონდა ჩემს ცხოვრებას, რადგან ჩვენს გარეშე ფაქტობრივად ვერაფერს ვერ შეძლებდით ცხოვრებაში. უნდა აღიარო, რომ ბერჯანი მიფიქრი, ასე ვიციზე. დღემდელი გადმოსახედი ძალიან მიხარია, რომ არაფერი გამოვიდა. და ახლაც ვაგრძელებ ცხოვრებას ისეთი ტემპით, როგორც არასდროს. ყოველთვის, როდესაც ადამიანთა საუბარს ვერ ხვდებოდი, ვუბოდიშევდი მათ. თუმცა დროთა განმავლობაში მივხვდი, რომ საბოდიშო არაფერი არ მქონდა. და პირიქით უნდა ყოფილიყო. წესდარეგით აქეთ უნდა გადაეხადეთ ბოდიში, რადგან თავს არაკომფორტულად მაგძნობდნენ. ცხოვრების სვენამდე ალბათ დაარქავდი. ცხოვრება ილზიებში, ვარდისფერი სათვალით. ხოლო პრობლემის დაწყების დღიდან ალბათ ცხოვრება ილზიების გარეშე და წარე ცხოვრების პირსპირ ყოფნა. როდესაც შედარებით პატარა ვიყავ, დროის უმეტეს დაწყებს სახლში ატარებდი, ან ჩემ ქალაქის ქუჩებს სერნავდი. ახს თითქმის მოწყო. რეალურ ცხოვრებაში არანაირი კონტაქტი არ მქონდა და ძირითადად ონლაინზე ვიყავი. ჩემი დიაგნოზი არის სმენის ნეიროსენსორული დაქვეითება ორმხრივ, მესამე მძიმე სტადია. თუმცა ამის მიუხედავად მესმის ძალიან ბევრი ხმა, რომელიც მამშვიდებს. თუნდაც ბაყაების ყიყინი, ნაბიჯების ხმა, საათის ციკსკი და რა თქმა უნდა ჩემი ხმა და ზოგადად ადამიანებისაც, თუმცა პრობლემა უფრო მწვავეა. აღმოჩნდა, რომ დაკარგული მაქვს კოგნიტური უნარი იმისა, რომ მიღებული ხმები აღიქვა და სწორედ გავიგო. კერძოდ, მაგალითად, როდესაც ადამიანი მესაუბრება და მეუბნება, როგორ ვარ? მე მესმის სტრატეგიონაირად, თუმცა ტვინი უკან მიგზავნის, როგორც არეულ სიტყვებს. უფრო სწორედ არეულ ასოებს. ნებისმიერ ადგილას, სადაც არ უნდა ვიყო, ვეჩეხები კომუნიკაციის პრობლემას. ეს იქნება მაღაზია, საზოგადოებრივი ტრანსპორტი თუ სხვა დაწესებულება. როდესაც კონსტანტს ამბიმ ისთხოვ, რომ დამიწეროს, რაღაცნაირი სახეები მიყურებენ, თითქოს გაოცებულები და თითქოს გაბრაზებულებიც, რადგან თითქოს ეგ არ უნდა მეთქვა მათთვის. ბოლოს კი, რა თქმა უნდა, გაბრაზებულ ვტოვებ მაღაზიას ან სხვა შენობას, რადგან
ძალიან მიჭრს ემოციების მოთქვა ამ დროს. ის პრობლემა, რომელიც ფიქრობდნენ გვაქვს, მსოფლიოს მასშტაბით დაახლოებით მოსახლეობის 7% ჭირს. სხვადასხვა ჩვენებებით. რომ თქვა, რომ მსმე ის პრობლემას ბოლომდე შევეგუე, ეს ტყუილი იქნება, რადგან მიმოჩინე, რომ რას არ უნდა ადამიანს ჭირდეს, ბოლომდე მისი შეგუება, შეჩვა არარეალურია. რადგან გულსიღრმეში მაინც რაღაცა გრღნის, კტანჯავს და ის ფიქრები გჭამენ, როგორ ისაა, რომ რატო მაინც და მაინც შენ, რომ რა მოხდა ისეთი, რის გამოც ეს ყველაფერი დაიწყო. სკოლა თითქმის ერთი თვის წინ დაამთავრა და შესაბამისად წელს არ აბიტურიენტი. გავგზავნე განცხადებამ ძალიან დიდი იმედით, რადგან ფიქრობდი, რომ ასე თვისე დადებითად შეფასდებოდა სამედიცინო კომისიისგან. იმის გამო, რომ ადამიანთა საუბრის გარჩევა არ შემიძლია, მითხარ უცხოენაში მოსასმენი დავალების გაოქმება, რადგან ჩვენთვის ეს ზედმეტად არარეალურია, რადგან იმის უნარი, რომ მოისმინო, უკვე წლებია აღარ შემწევს. და სასაცილო, რომ სმენით დაგვეთებულ ადამიანს თავრომ მოსასმენი დავალება ჩააბარა. გამოსევის ეროვნული ცენტრი შეხვედრაზე კი მსგავსი რომ ითხრა, რომ თუ მოსასმენი დავალებას გამოიქმებენ, ეს იქნება სხვა ბავშვების დისკრიმინაცია და არა ჩემი. როდესაც ეს მის სასიათვის ცივი წყლის შესმოსავლით იყო ჩემთვის, როდესაც უხასიათადორ ან პირიქით ხასიაზე ხშირად სერდო ფოთის ტყე პარხში ან სვლაზე, ძალიან მომშვიდებს, როდესაც მარტო არ, თუმცა გარკვეულწილად მაინც მტანჯავს ჩემი მარტასულობა. ადრე უფრო წერდი რაღაც ჩანახატებს ზოგად საკაცობრიო თემებზე, სულიერ მდგომარეობებს და სხვა, რომელსაც ჩემს სოციალურ კრისტალში ვაქვეყნები ან ისეთ ადამიანს ვზიარებდი, რომლებიც გამიგებდნენ. იმ საზოგადოებებს, რომელიც ამ ვიდეოს ახავს, ვურჩევდი, რომ ყოფილიყო უფრო ლოიალური შეზღუდვის მქონე პირების მიმართ და არ უყრონ ისე, როგორც უცხო პლანეტელებს. არც მათი უფლებები შელახონ, თუნდაც უწყინარი საუბრით და ასე შემდეგ. თუკი ცხოვრებაში რაიმე პრობლემა გამოჩნდება, არცოდეს დაანინდებთ, რადგან ეს უფრო უარ შედეგს გამოიღებს. რაც არ უნდა მოხდეს ცხოვრებაში, როგორ იყირა, მალაც არ უნდა დაადგეს ის, არცოდეს დახრდით თავი, რადგან ამის დრო ჯერ არის. ასე ალბათ უნდა ვიბრძოლოთ საკუთარი მომავლისთვის, საკუთარი უკეთესი ცხოვრებისთვის, რადგან ჩვენი უბადებით ერთხელ და ბოლომდე უნდა გამოიყენოთ ეს შანსი. ტერესა გალსტიანი გავიცანით, მისი სათქმელი გავიგეთ. ახლა კი გადავიდეთ ივანეს შემდეგ ჰეშთეგზე. დიდი შვიდეულის სამიტი გაერთიანებულ სამეფოში, ნატოს სამიტი ბრიუსელში, ბაიდენისა და პუტინის შეხვედრა ჟენევაში, უკრაინისა და საქართველოს საკითხი, სომხეთსა და საქართველოს შორის მედიაცია, საქართველოს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის მედიაცია საქართველოს მონაწილეობით. გადაცემის შემდეგ ნაწილში საერთაშორისო არენაზე საქართველოს პოზიციონირების საკითხი უნდა მიმოვიხილოთ სტუმართან ერთად. სკაიპით თუ შემოგვერთდება დავით ბრაგვაძე, ის საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დაფუძნებელია. დავით, პირდაპირ ეთერშია, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. როგორ გესმით ჩვენი? მოგესალმებით, მიესალმები თქვენს. დავით, მოგესალმებით და დავიწყოთ დღეს გავრცელებული ინფორმაციით. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ცნობით, რუსეთის საოკუპაციო ძალების მიერ უკანონოდ დაკავებული მოქალაქე, ერთ-ერთი მოქალაქე დღეს გათავისუფდა, თუმცა კონკრეტულად ცხინვალის ციხეში კვლავ რჩებიან უკანონო პატიმრობაში სხვა ადამიანები, მათ შორის არის ზაზა გახელაძე, რომელიც უკვე დაახლოებით ერთი წელია იმყოფება ცხინვალის ციხეში და 23-ში ზაზა გახელაძე
ოჯახის წევრები აქციას გეგმავენ, მათ შორის თუ კი არ იქნება პასუხი თავრობისგან, ისინი გეგმავენ, რომ ცხინვალის ტერიტორიაზე გადავიდნენ კონკრეტულად ამ თემასთან მიმართებით, რომ გვითხრათ, როგორ შეიძლება პროცესები განვითარდეს და რას უნდა ელოდნონ ზაზა გახელაძის ოჯახის წევრები 23 ივნისს. კი ბატონო, დღეს გათავისუფლებული მოქალაქე ლაშა ხეთერელი თვალწები სპეციალურად გადავამოწმე და ნუ პრაქტიკულად მას გასული ჰქონდა ის უკანონო პატიმრობის ვადა, რომელიც მას მიუსაჯა ეგრეთ წოდებულმა სასამართლომ ცხინვალში და რამდენიმე დღე რჩებოდა მერწლიანი პატიმრობის ვადის ამოწურვამდე და სავარაუდოდ თან ისე გამოჩნდა, რომ გაათავისუფლეს და რაღაც კეთილინება გამოავლინეს ამით. ზაზა გახელაძის და გენადი ბესტაევის შემთხვევები გაცილებით უფრო მძიმეა ამ შემთხვევაში. ზაზა გახელაძის კიდევ უფრო, იმიტომ რომ მას საკმაოდ დიდი ვადით აქვს მისჯილი ადგილობრივი სასამართლოს მიერ 12 წელი და 6 თვე თუ არ ვცდები, ხა ჩვენ ნამდვილად არ გვაქვს იმის ფუფუნება, რომ ველოდოთ როდის გავა ეს დრო და ყველაფერი უნდა ვიღონოთ იმისთვის, რომ ჩვენი მოქალაქეები არ აღმოჩნდნენ პატიმრობაში, უკანონო პატიმრობაში აბსურდული ბრალდებებით და შემდეგ, ასე ვთქვათ, ამას არ ქონდეს ისეთ ინტენსიური ხასიათი, როგორიც აქვს ბოლო წლებში. ოჯახის მდგომარეობა ჩემთვის პირადად ერთმნიშვნელოვნად გასაგებია და მათი პროტესტი აბსოლუტურად ლეგიტიმურია. ისინი ყველა შესაძლო გზას გამოიყენებენ იმისთვის, რომ საკუთარი ოჯახის წევრი დაიხსნან ამ ტყვეობიდან. თუმცა მეორე მხრივ ალბათ ყველას უნდა გვესმოდეს ის, რომ რუსული საოკუპაციო ძალებისა და ადგილობრივი სეპარატისტული ხელისუფლების სახით ჩვენ საქმე გვაქვს კრიმინალურ რეჟიმთან, ჩვეულებრივ კრიმინალურ რეჟიმთან, რომელიც არ ცნობს ცივილიზებულ სამყაროში დაწესებულ არანაირ წესებს, არანაირ სტანდარტებს და უბრალოდ ვაჭრობს ადამიანების ბედით და სიცოცხლით. ასეთ შემთხვევაში ერთადერთ გამოსავლად მე მესახება საერთაშორისო საზოგადოების ჩართულობა, რომელიც ნუ ისედაც არის, მაგრამ სასურველია იყოს უფრო ინტენსიური და ქმედითი და ასევე ყველა იმ პრაქტიკული მექანიზმის გამოყენება იქნება ეს ხელი ხაზი ინციდენტებზე რეაგირების ჯგუფის შეხვედრებს თუ არც აბსოლუტურად ყველა შესაძლებლობა იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე ეს ადამიანები დაუბრუნდნენ საკუთარ ოჯახებს. დავით, რეცეპტი არც მე მაქვს და არც არავის, როგორ შეიძლება ამ კრიმინალურ რეჟიმთან სხვანაირად რაღაც საერთო ენის გამონახო. ეხლა რეგიონში ასევე ძალიან ბევრი სხვა ისეთი საკითხია, რომელიც ასევე მშვიდობის ვთქვათ სტაბილურობის შექმნას გულისხმობს. ერთ-ერთი ვთქვათ ამ შემთხვევაში არის სომხეთისა და აზერბაიჯანს შორის დაძაბული ვითარება და აი ამ შემთხვევაში საქართველოს ჩვენ როგორც მედიატორის ფუნქციით აღჭურვილი სახელმწიფო მოგვევლინა. აი ამ საკითხთან დაკავშირებით გვაინტერესებს თქვენი მოსაზრება, ვისი დახმარებით, ვისი მონაწილეობით და თქო რა ფორმატით მოხდა ამ შემთხვევაში საქართველოს როგორც მედიატორის წინ წამოწევა აი ამ პროცესში. Ну, саваравдот ак албат ეს უკვე საიდუმლოს არ წარმოადგენს, რომ დასავლურმა სამყარომ დაინახა საქართველო როგორც პოტენციურად კარგი მედიატორი ამ საქმეში და სავარაუდოდ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ვიზიტები, რომელიც ზედიზედ განხორციელდა ერთმანეთის მიყოლებით ბაქოსა და ერევანში, სხვა საკითხებთან ერთად ამ საკითხსაც ეხებოდა სომხეთის მოქალაქეების გათავისუფლებას და პლუს სომხეთის მხრიდან გარკვეული ინფორმაციის გადაცემას აზერბაიჯანისთვის. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის ცალსახად ძალიან კარგი მოვლენა, როგორც რეგიონის სამივე ქვეყნისთვის, ისევე ჩვენთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ დაძაბულობა რეგიონში გასაგებია ხელს ვისაძლევს რომელ ძალას და ნებისმიერი დაახლოება, ნებისმიერი ასეთი ჰუმანიტარული აქცია ჩვენს პრესტიჟზე და ჩვენს იმიჯზე ცხადია ახდენს პოზიტიურ გავლენას. ჩვენ განსაკუთრებული მადლობებიც მივიღეთ ამ დამსახურებისთვის დასავლეთიდანაც, სომხეთიდანაც და ვფიქრობ, რომ მომავალშიც, იმიტომ რომ აქ
თუ არ ვწდებით 15 მოქალაქე გათავისუფდა ამ ეტაპზე, სადღაც 200-მდე ადამიანი იმყოფება კიდე აზერბაიჯანის მხარეს, ომის ტყვეებზე მაქვს საუბარი. შესაძლებელია მათი გათავისუფლების საქმეშიც საქართველომ ითამაშოს გარკვეული როლი. ასევე სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის დაძაბულობა არის არამხოლოდ უშუალოდ მთიანი ყარაბაღის რეგიონზე და იქ რაღაც ახალ რეალობაში ადაპტაციაზე, არამედ უშუალოდ სომხეთსა და აზერბაიჯანის რესპუბლიკებს შორის საზღვარზე წარმოიქმნა უკვე საკმაოდ წავე პრობლემები და აქაც შეიძლება ასე ვთქვათ, ორივე მხარისთვის მისაღები იყოს საქართველოს მედიაცია, რაც დადებით შედეგის შემთხვევაში კარგად პოზიტიურზე გავლენას მოახდენს ასევე ჩვენს იმ პრობლემებზე, რომელიც გვაქვს მეზობლებთან საზღვრების დელიმიტაცია, დემარკაციის მიმართულება. დიახ, დავით, შემდეგი საკითხი, სადაც რომელიც საქართველოსთვის ასევე მნიშვნელოვანი შეიძლება იყოს, არის ნატოს სამიტი და ის ფაქტი, რომ კონკრეტულად შემდგარ ნატოს სამიტზე საქართველო და უკრაინა ვერ აღმოჩნდა. აი, ამ საკითხთან მიმართებით რა მიზეზები შეიძლება ყოფილიყო, რატომ ვერ აღმოჩნდა მიწვეული საქართველო და უკრაინა და ჩვენ ასევე ვნახეთ უკრაინის პრეზიდენტის განცხადება პასუხთან დაკავშირებით, რომ გვითხრან ან კი ან არა. რამდენად შეიძლება იყოს ეფექტური მსგავსი კომუნიკაცია და ჩვენ უნდა გვქონდეს თუ არა მსგავსი რეაქცია? კი ბატონო, რა შეეხება იმას, რატომ არ ვიყავით ამ სამიტზე, ნუ ცუდია რომ არ ვიყავით, ამაში კარგი არაფერია, თუმცა ეს იყო ნატოს წევრი ქვეყნების ლიდერების გადაწყვეტილება, ეს არ იყო პირველი შემთხვევა, წინა სამიტიც მხოლოდ წევრების მონაწილეობით გაიმართა. ამ ბოლო დროს რატომღაც ეს გზა ირჩია ალიანსმა, რომ უშუალოდ სამიტის პროცესში არ იყვნენ ჩართულები არა წევრი სახელმწიფოები და ამისი ახსნა, ასე ვთქვათ, სხვა ეს არის გადაწყვეტილება, რომელიც თავად ალიანსმა მიიღო. რა შეეხება უკრაინის პრეზიდენტის საკმაოდ ხისტ გზავნილს, ნუ არ ვიცი, ამას შეიძლება ჰქონდეს როგორც დადებითი, ასევე უარყოფითი ეფექტი, თუმცა მე არ მგონია, რომ ასეთი სიხისტე რაღაც მყისიე რეაგირებას გამოიწვევს ალიანსის მხრიდან და თუ ზელენსკი იტყვის, რომ ან მიგვიღეთ, ან არა, ნატო აუცილებლად ეტყვის, რომ კი ბატონო, მიგიღებთ ან არ მიგიღებთ. ხადი ასეთ პირდაპირ პასუხს მისი მცდელობის მიუხედავად ის ვერ მიიღებს ჩრდილოატლანტიკური ალიანსისგან, თუმცა რაღაც კომუნიკაციის სტრატეგიის კუთხით შეიძლება საინტერესო მიდგომა იყოს უკრაინის პრეზიდენტის მხრიდან იმ ფონზე, როცა ჩვენ უფრო მოზომილი, ასე ვთქვათ, მესიჯები გვაქვს ამ მიმართულებით და ყველა ჩანაწერს, თითოეულ პოზიტიურ ჩანაწერს დასკვნით კომუნიკაში მივესალმებით, ნახოთ რომელი უფრო გაამართლებს. შეიძლება კარგიც იყოს, რომ ერთ ქვეყანას ასეთი მწვავე და ასეთი ხისტი მესიჯები აქვს და მეორეს უფრო მოზომილი. პრაქტიკულად გვაჩვენებს ამ და ბოლო საკითხი გვექნება ამ საკითხთან დაკავშირებით და ჩვენ დააგემშვიდობებით, როგორც ვთქვით, 16 ივნისს ჟენევაში ერთმანეთს შეხვდნენ ასოს პრეზიდენტი ჯო ბაიდენი და რუსეთის პრეზიდენტი ვლადიმერ პუტინი. თქვათ, ის განცხადებები, რომლებიც მათ გააკეთეთ, ამ განცხადებებს თქვენ როგორ შეაფასებდით და ასევე მინდა რამდენიმე სიტყვა თქვათ დონალდ ტრამპის განცხადებაზე, სადაც მან თქვა, რომ ფაქტობრივად აქ გამარჯვებული რუსეთი გამოვიდა და პუტინი საკუთარი პოზიციებით და ასე შემდეგ. აი, როგორ შეაფასებდით ამ საკითხის რეგულარულ განვითარებულ მოვლენებს? ბოლოდან დავიწყებ ამ შემთხვევაში. ნუ ტრამპს თავისი ამოცანები აქვს და ცხადია, ის ცდილობს ისეთ პროცესებში ახლა ჩართული, რომ ის მაქსიმალურად ეცდება ამერიკის მოქმედი ადმინისტრაციის, ასე ვთქვათ, ნებისმიერი მცდელობა წარმოაჩინოს წარუმატებლად. ამაში არაფერი არ არის, გასაკვირეს შიდა საქმეებია და ეს ხშირად ხდება ხოლმე ასე. ნუ აქ კიდე უფრო ექსტრაორდინალური ვითარება გვაქვს. რაც შეეხება თვითონ სამიტს, ახლა პირადად მე არ მქონია განსაკუთრებული მოლოდინი, რომ ეს შეხვედრა განსაკუთრებულად გარღვევას მოახდენდა ორი ქვეყნის ურთიერთობებში, იმიტომ რომ ისტორიული პრაქტიკაც ამას აჩვენებს. ჩვენ ბოლო წლებში უკვე ცალსახად უყურებთაც პუტინის ბრეჟნევიზაციის, ასე ვთქვათ, პროცესს. ის ძალიან დაემგვანა საბჭოთა კავშირის ამ ლიდერს, რომელიც სიცოცხლის ბოლომდე იჯდა გენერალური მდივნის სავარძელში და ასე აქვს გადაწყვეტილი ცალსახად უკვე პუტინსაც. ასეთი სამიტები, როდესაც ამერიკაში იცვლებოდა ხოლმე ადმინისტრაცია ცივი ომის პერიოდში და რუსეთში იმ დროს საბჭოთა კავშირში ასეთი მუცვლელი მარადიული ლიდერი ხვდებოდათ, პირველი შეხვედრა ყოველთვის იყო გაცნობიტი რაღაცა მოთელვა პოზიციის და პრინციპში ბოლო პრესკონფერენციებში
შემდგომ პრეს კონფერენციები, რომელიც ორივე ლიდერმა ჩაატარა, აჩვენებდა, რომ განსაკუთრებული იქ მაინც და მაინც არაფერი მომხდარა, მხარებმა მოსინჯეს პოზიციები, რუსეთის პრეზიდენტი უარყოფს ყველაფერს, ამერიკის პრეზიდენტი ცდილობს ის რაღაცაში დაარწმუნოს, თუმცა აქვს საკმაოდ პრინციპული პოზიცია მთელ რიგ საკითხებთან მიმართებაში, სამწუხაროდ დრო არ მაძლევს ქრონომეტრაჟს ჩვენი ჩართვის საშუალებას, რომ ყველა დეტალი გავშალოთ, თუმცა მე მგონია, რომ როგორც აღინიშნა სამიტის დასრულების შემდეგ, მომავალი 6 თვის ან 1 წლის განმავლობაში უკეთ გამოჩნდება სად არის ის თემები, რომელშიც შეუძლიათ ამ ორ სახელმწიფოს იყოს შეხების ერთილები, იმიტომ რომ ამ ეტაპზე ვართ რაღაც ერთი მხრიდან მტკიცების და მეორე მხრიდან ყველაფრის უარყოფის რეჟიმში. მადლობა დავით ბრაგვაძე, საერთაშორისო ურთიერთობების მიმოხილველი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით მსოფლიო პოლიტიკური ამბების შესახებ და ასევე საქართველოს პოზიციონირების შესახებ საერთაშორისო არენაზე. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დავით ჩართვისთვის. დიდი მადლობა დავითი, ასევე საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელიცა. წარმატებები მას და ჩვენ ბოლო ჰეშტეგზე უნდა გადავიდეთ, მარია. გადავიდეთ ჩვენ შემდეგი რეპორტაჟი ინგლისური ენის მასწავლებლებს ეხება. სასკოლო პერიოდი დასრულდა და შესაბამისად მათთვის ახლა შეჯამების ეტაპია, აფასებენ განვლილ დღეებს, პანდემიას, დისტანციურ განათლებას, შემდეგ სკოლაში დაბრუნებას, მით საუბრებს და სხვა თემებს. გარდა ამისა, მასწავლებლები გაგიზიარებენ საკუთარ გამოცდილებას იმის შესახებ, თუ როგორ ჯობს ბავშვებთან ურთიერთობა, მათთვის რჩევის მიცემა და ხანდახან საყვედურის თქმაც. ბიჭიკო ოჩიგავა და მარიამ ბები არიან ლევან დევაძის ვიდეოს გმირები აბაშიდან. ჩვენ ამ ვიდეოს გიტოვებთ და ერთმანეთს უკვე შემდეგ ქუჩაბა ზუსტად 19 საათზე შევხვდებით. ახალი თემებით და ახალი ჰეშტეგებით ნახვამდის. კარგად ცანდებოდეთ. მე ვარ ბიჭიკო ოჩიგავა, 32 წლის, მერვე წელია რაც სკოლაში ინგლისურ ენას ვასწავლი და ვფიქრობ, რომ იქ მოხვდი, სადაც უნდა მოხვედრილიყავი და ძალიან კომფორტულად ვგრძნობ თავს აქ. მე ვარ მარიამ ბებია, 28 წლის, ასევე ინგლისური ენის მასწავლებელი, პროფესიამ დაგვაკავშირა ერთმანეთს. სხვადასხვა სკოლებში მუშაობდი თბილისში, მაგრამ სიყვარულმა ჩამომიყვანა აბაშაში და დღეს ერთად ერთ სკოლაში ვასწავლით ინგლისურ ენას. ზოგადად მასწავლობა ძალიან რთული პროფესიაა იმ კუთხით, რომ გიწევს არამხოლოდ მოსწავლეებთან ურთიერთობა, არანაკლებ რთულია მშობლებთან ურთიერთობა და საერთოდ სასკოლო საზოგადოებაში მასწავლებელს ძალიან დიდი როლი უჭირავს, დიდი პასუხისმგებლობები აქვს. დიდ ქალაქებში, ასე ვთქვათ, მეტად აქვთ მასწავლებლებს იმის საშუალება, რომ მეტად ჩაერთონ განვითარების პროცესში. პრობლემა, რესურსები უფრო მეტი აქვთ ქალაქებში მასწავლებლებს და სოფლებში, სამწუხაროდ, სოფლის და რეგიონის სკოლებში ეს რესურსები უფრო ტექნოლოგიურ რესურსებს შეეხება, არ არსებობს და მასწავლებელს უწევს თვითონ შექმნას ყველაფერი, თვითონ მოიძიოს. ინტერნეტთან ხელმისაწვდომობის პრობლემაც კი არის ზოგიერთი ოჯახისთვის და მატერიალურად უნდა ქონდეს რესურსი, რომ ბავშვმა რაღაც დამატებით გააკეთოს და რაღაც შედეგამდე გავხვიდე. პანდემიის ფონზე ონლაინის სწავლების კუთხით სრულიად საქართველოს მასშტაბით იყო ინტერნეტიზაციის პრობლემა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ბაზა არის, ძალიან ხარისხი არის შეუსაბამო იმ მოთხოვნებთან, თუნდაც Teams-ის პლატფორმაზე რომ გაკვეთილი ჩაატარო, ხარისხიანი გაკვეთილი, იქ ვიდეო გაკვეთილები ჩაატარო, ასე შემდეგ. ბავშვებს არ ქონდათ ტელეფონიც კი, რომ ონლაინ გაკვეთილებში ჩართული ყოფილიყვნენ. დასწრება ძალიან დაბალი იყო ამის გამო, ვერ ყიდულობდნენ ინტერნეტს და ეს არის ზოგადი პრობლემა, არა მხოლოდ ერთი რეგიონის, სხვა რეგიონებისაც. ჩემთვის, როგორც მასწავლებლისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანი, ან დომინანტური არ არის რაღაც კონკრეტული დისციპლინის სწავლება. აი შენ დღეს უნდა ისწავლო ესა და ეს და დამთავრდა. აუცილებლად შემაქვს პოზიტივი. ძალიან ხშირად სოციალურ ქსელში შეხვდებით ჩემს ვიდეოებს, სადაც მე ბავშვებთან ერთად ვერთობი და მე არ შემრცხვება ამისით, მის რომ მე ვერთობი. პირველ რიგში მეც ადამიანი ვარ. პირველ რიგში ადამიანობის მაგალითი უნდა მივცე მოსწავლეს, იმისი რომ ჩვენ შორის არ არის რაღაც ძალიან დიდი კედელი, რომლის გადმოლახვის უფლება ბავშვ არ აქვს. ნორმის ფარგლებში, რა თქმა უნდა, და ძალიან ხშირად უთქვამთ, რომ
მასწავლებელი ხარ და მეტი თავდაჭერა გმართებს. ზოგჯერ გავიხედავ დასვენებაზე ბიჭიკო ბავშვებთან ერთად ფეხბურთს თამაშობს. გავიხედავ იღებს და იმდენად მოსწონთ, რომ ბიჭიკოს დანახვაზე რაღაც ახალს ელიარ. რაც მინდა ზოგადად თქვა და ძალიან ხშირად აღვნიშნავ ხოლმე სოციალურ ქსელში და არის ის, რომ აი ჩამოყალიბდნენ რა, რაც სითხოვენ ამ ჩვენგან, მასწავლებლებისგან. სქემა, სტატუსები, მერე კრედიტები, მერე კრედიტების მოხსნა, მერე ისევ ტრენინგები, მერე ისევ ანუ ერთი გზა რო დაგვანახონ. რა ხდება? სად ვართ? რა გვინდა და თითოეული ეს ინიციატივა, თითოეული აქტიობა მათი მხრიდან შემოთავაზებული რამდენად ეფექტურია და გავყავართ თუ არა რეალურად შედეგამდე. თუ კი ანაზღაურების მხრივ ვისაუბრებ, ისე ადამიანები მაყოფილები არასოდეს არ ვართ და ამ შემთხვევაში მასწავლებლები კიდე როგორც იტყვიან, ორმაგათა არ ვართ მაყოფილები. არის სახელმძღვანელოები, რომლებიც ისე არის შედგენილი, რომ რაც არ უნდა მასწავლებელმა ეცადოს, საბოლოო შედეგი არის რაღაცა აურზაური ბოლოს, იმიტომ რომ არ არის თანმიმდევრულად დალაგებული თემები და უბრალოდ მასწავლებელს ირევა და მოსწავლეებს. ძალიან ბევრმა აღნიშნა, რომ აი აქ მასწავლებლის სისუსტეა და ასე შემდეგ. მე ვერ ხვდები ყველაფერი მასწავლებლის კისეზე რატო გადადის და ჯოხი რატო თქმება მასწავლებელს. რაც შეეხება ზოგადად განათლების სისტემას, მე ვისურვებდი, რომ ტექნოლოგიური უნარები როგორც მასწავლებლებში, ისე მოსწავლეებში გაუმჯობესდეს და ამ კუთხით ტრენინგები თუ ჩატარდება, ფაქტობრივად ონლაინ სწავლებამ დაგვაჩვენა რეალურად სად ვართ. ძალიან დიდი მინუსები რაც არის ამ განათლების სექტორში. განმასწავლებელი ნიშანი ჩვენ თაობებს შორის არის ის, რომ რაც არ უნდა მარტივად ღირდეს, ჩვენ თამაში ვიცოდით ჩვენმა თაობამ. ჩვენ თამაშობდით, მინდორში ვთამაშობდით. ჩვენ ეს თამაში ერთმანეთთან გვაახლოვებდა. ურთიერთობები იყო ამ თამაშების შედეგი. რასაც სამწუხაროდ ვერ ხედავ ხოლმე, მე მყავს და ჩემი მოსწავლეა. და რასაც მასში ვხედავ, ფაქტობრივად იგივე რეალობაა სხვა მოსწავლეებთან მიმართებაში. იმდენად დამოკიდებულები არიან ბავშვები ამ ტექნოლოგიებზე, ტელეფონზე. მე არ ვამბობ, რომ ტექნოლოგიები არ უნდა იცოდნენ და 21 საუკუნეში მნიშვნელოვანიც არის, მაგრამ არის რაღაც ზღვარი, რომელიც მნიშვნელოვანია, რომ ტექნოლოგიების კარგი გამოყენება ვერ ისწავლა დღევანდელმა თაობამ. ანუ რაც სასარგებლოა, იმ კუთხით არიყენებენ. ერთად მოღვაწეობა დაიწყეთ სექტემბრიდან, ერთი სასწავლო წელი მიილია და ეს ერთი წელი იყო ძალიან დიდი აღმოჩენების წელი ჩვენს პირად ურთიერთობებშიც, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნიუანსი, ძალიან ბევრი უცნობი და უცხო მხარე გავინახეთ ერთმანეთში. პირველ რიგში დავაფასეთ საკუთარი შესაძლებლობები და ძალიან მიხარია, რომ ჩემი მეუღლე ჩემი პროფესიის ადამიანია, იმიტომ რომ ესეც გარკვეული ერთგვარი ხელის შემწყობი ფაქტორია, რომ ოჯახში იყოს გაგება, მოკლედ რომ ვთქვათ. მე პირველ რიგში ვისურვებდი, რომ ჩემი მოსწავლეები ბედნიერ, წარმატებულ და ისეთ ქვეყანაში ცხოვრობდნენ, საიდანაც გაქცევის სურვილი არ ექნებათ. მოსწავლეებო, გისურვოთ, რომ პირველ რიგში გიყვარდეთ საკუთარი თავი, გამოადეგით საკუთარ თავს და აღმოაჩინეთ საკუთარ თავში ნიჭი და შესაძლებლობები. ყოველთვის დაიტოვეთ საკუთარ გონებასა და გულში სიყვარულისთვის ადგილი და ეს იქნება თქვენი წარმატების საწინდარი ნამდვილად.